რა ლოგიკით გამოითვლება ასტროლოგიაში პროფესიული ფორმულები. ბევრს აინტერესებს და ბევრს გონია, რომ პროფესიული ფორმულები კონკრეტული ერთი ასპექტით გამოითვლება, ან თუნდაც რაღაც ზენიტზე რომელიღაც ნიშანი დგას და კონკრეტულ პროფესიებს იძლევა, რეალურად ეს ასე არ არის. პროფესიების ფორმულებში მოქცეულია თვითონ ამ ფორმულაში ადამიანის ნიჭი, უნარები და შესაძლებლობები დაბადებიდან, რაც ადამიანს დაყვება და რეალიზაცია, ანუ გარემო, ამ გარემოში რამდენად შესაძლებელია ამ ნიჭის რეალიზაცია. და დამატებული, რა თქმა უნდა, ფინანსები, რადგან პროფესია არის, რამდენად ამ ყველაფრისგან, ამ კონკრეტული საქმიანობისგან ადამიანი მიიღებს ფინანსებს. აი ეს კომპონენტები შედგება ზოგადად პროფესიების ფორმულაში. შესაბამისად, ადამიანს შეუძლია მაგალითად თქვას, რომ აი მე მაინტერესებს ფსიქოლოგია და რატომ არ შემიძლია გავხდე ფსიქოლოგი, მხოლოდ ინტერესი არ არის საკმარისი იმისთვის, რომ წარმატებული გახდე კონკრეტულ პროფესიაში. შესაბამისად, განსხვავებული არის შესაძლებლობები სხვა ადგილებზე. საქართველოს პატარა არის მოცულობით, შესაბამისად ბათუმშიც და თბილისშიც ერთი და იგივე დიდი ალბათობით ბევრ რუკაში ერთი და იგივე მონაცემები იქნება პროფესიები, წარმატებული პროფესიების სია. მაგრამ რომ წავიდეთ საზღვარგარეთ, მაგალითად თბილისის მიხედვით წარმატებული პროფესიები რა მიმართულებით შემიძლია მე ვრეალიზდე თბილისში. იქნება აბსოლუტურად განსხვავებული იმისგან, მაგალითად რა მიმართულებით შემიძლია მე ვრეალიზდე ნიუ-იორკში. რა შესაძლებლობები მექნება იქ, რა ნიჭები, რა მიმართულებით მექნება უფრო მეტი შანსი, რა მხრივ შემიწყობს გარემო ხელს, ესე ვთქვათ, განვითარებისთვის. შესაბამისად, ძალიან განსხვავდება აი ესე ქვეყნების მიხედვითაც, ქალაქების მიხედვითაც პროფესიების, ესე ვთქვათ, სია. ამასთან ერთად, პროფესიების სიაში არ არის ყველაფერი გაწერილი, აქ არის ასტროლოგიაში არის წარმატებული პროფესიების, ანუ თავარი პროფესიები, რაც არის ეს იურისტი, მენეჯერი, ბიზნესის კონკრეტული ფორმულები არის, ბევრი ფორმულა არის ხელოვნების მიმართულებითაც, სპორტის მიმართულებითაც, მაგრამ არ არის ყველა. მით უმეტეს არ არის ახალი 21 საუკუნის პროფესიები, აი ისინი სახლიდან მუშაობა თუნდაც სხვადასხვა მიმართულებებით, ბევრი მიმართულება ფორმულა არ არის ფიზიკურად. შესაბამისად, რაც გვაქვს, ყველაზე პოპულარული, ესე ვთქვათ, პროფესიები, აქედან გამომდინარე, ითვლება რუკაში, აი ეს რეალიზაცია გარემო რამდენად გიწყობს ხელს, რამდენად გაქვს სწავლის გრძელვადიანად, სწავლის უნარი შენ თვითონ, რამდენად როგორი სამსახური მოგერგება უფრო ხასიათიდან გამომდინარე, რომ ზოგიერთი ექსტრავერტია და არ შეუძლია ჯდომა და სწავლა, ზოგიერთი ინტროვერტია, ზოგიერთს უყვარს გრაფიკით მუშაობა, ზოგიერთს არ შეუძლია გრაფიკს მოერგოს. შესაბამისად, ირჩევა პროფესიებიც. ეს არის ყველაზე მეტი შანსი რომელ პროფესიებში გაქვს. ეს არ გამორიცხავს სხვა პროფესიებში წარმატებას, უბრალოდ სხვა პროფესიებში უფრო ნაკლები შანსი არის რეალიზაციის. და ყველაფერი საბოლოოდ, რა თქმა უნდა, დამოკიდებულია თვითონ ადამიანის სურვილზე, რამდენად ჩადებს ამ ყველაფერში შრომას. რადგან წარმატებული პროფესიების სიაც დარჩება, წარმატებული პროფესიების სიაც